Салам, მეგობრებო, დააგბრუნდით ახალი ვიდეოთი და ძალიან დიდი ხანია პრინციპში ვლოგი არ გადამიღია და გადავწყვიტე რომ დღეს იყო ის დღე, რომელიც შეგვიძლია ვლოგისთვის გამოვიყენოთ. კერძოდ რა დღეა დღეს? დღეს არის შაბათი და ტარდება თბილისში პირველად ვალორანტის ჩემპიონატი. პატარა ჩემპიონატი არის, რაღაც დიდი გრანდიოზული არაფერი, თუმცა პირველად ტარდება ლანში, ანუ იქ ადგილზე კომპიუტერებზე დასწრებიან და როგორც ჩემპიონატები ტარდება ხოლმე, ესეთი თამაშები წავა. ხო, მონაწილეობას მე არ ვიღებ, ჩემ მეგობრები იღებენ მონაწილეობას. ხმაზე შემოტყობდით, ხმა მაგ ჩახლეჩილი, რამოდენიმე დღეა გაცებული ვარ და ნამდვილად არ მქონდა თავი ვარჯიშებისთვის და მოსამზადებლად ჩემპიონატისთვის. ამიტომ გამოვეთიშე, აღარ მივიღე მონაწილეობა. ხო, რაზე ვისაუბრებთ დღევანდელ ბლოგში? პრინციპში მინდა და პასუხი გამეცა იმ კითხვებისთვის, რომლებსაც მწერთ ხოლმე პირად მიმოწერებში, ძირითადად დისქორდზე ან მესენჯერში მწერთ ხოლმე. სად დავიკარგე ორი კვირა, რატო არ დადებულა ვიდეოები და ზოგადად რა ხდება არხზე. ხო, არხს რაც შეეხება, მეგობრებო, რა თქმა უნდა, გავაგრძელებ ვიდეოების დადებას, თუმცა აღარ მაქვს სტუდია, აი სტუდია რომელსაც ძალიან ვამაყობდი და ძალიან ისე ლამაზად მოვაწყე და იქიდან ვიღებდი ვიდეოებს. სამწუხაროდ მომიწია რომ დამეტოვებინა ეს სტუდია. ეს გამოწვეულია იმით რომ ესეთი არხები კომპიუტერებზე და ტექნიკაზე გათვლილი არხები ძალიან დიდ ძალის ხმევას და ფინანსებთან ზოგადად დაკავშირებული და იმისაც რომ ადგილი ქონდეს, სტუდია ქონდეს, ირადი ფინანსების ჩაყრა მიწევდა, ასე ვთქვათ, და არ არის ამდენი ფინანსები, იმიტომ რომ არხს სტაბილური სპონსორი არ ყავს. ყავს ერთი ორი სპონსორი, რომელიც აქა-იქ ვიდეოებს ასპონსორებენ, თუმცა ისეთი რომ სტაბილური შემოსავალი ქონდეს არხს, არ აქვს და შესაბამისად ჩემპიონატ ფინანსებიდანაც უკვე ვეღარ გამოვყოფ იმდენ თანხას, რომ სტუდია შევინარჩუნო. ამიტომ დროებით ვიღებ მეგობრის სტუდიაში, ეი სტუდიოში, მოგიტყვა არტურს. მეხმარება ძალიან, როდესაც თავისუფალია ხოლმე იქ ვიღებ ვიდეოებს. მაქვს ერთი 5-6 ვიდეო გადაღებული და ამ დღეებში უკვე მოვაყოლე 4-3 დღეში დავიწყებ ვიდეოების დადებას. და რას ვაპირებ? ხო, დიდი ხანია უკვე ვაპირდები მეგობრებო არხის განვითარებას. წელიწად ნახევარზე მეტი არის არხი მაქვს და გამომწერების რაოდენობა ჩემი აზრით არ იზრდება იმ შრომის პირდაპირ პროპორციულად, რა შრომაც არხის განვითარებაში იდება. და 8000 გამომწერზე ვართ ამდენი ხნის განმავლობაში. ნუ ამის მიზეზი შეიძლება ის იყოს, რომ ძალიან ვიწრო განხრა მაქვს აღებული არხისთვის. კომპიუტერული ტექნიკა არ არის იმდენად პოპულარული, როგორც ზოგადი იუთუბერული არხები და შესაბამისად ბევრი გამომწერს არ გროვდება. Ну, ბევრი გამომწერ რო არ გროვდება, შესაბამისად სპონსორებიც აქტიურად არ მოდიან ასეთ არხებზე და ურჩევნია წაიღონ რეკლამა ისეთ არხებზე, რომლებსაც ყავთ 50-100, 150,000 გამომწერი, თუმცა საერთოდ არ არიან ამ კომპანიების არც პროდუქტთან, არც სერვისთან არანაირი კავშირი. უბრალოდ ბევრი ნახვები იდება იმ არხებზე და შესაბამისად იქ ურჩევნიათ რეკლამის სახება. ამიტომ ეს რაღაც უნდა გავაკეთოთ, არხი რომ განვითარდეს და ბევრი გამოწერები მოგმატოს. რა თქმა უნდა, ეხლავე გამოიწერეთ არხი, ვისაც გამოწერილი არ გაქვთ, და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარები დამიწერეთ. თქვენი მოსაზრებები ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე და რა უნდა გავაკეთოთ? ხო, არხი უნდა გავხადოთ ცოტა უფრო ფართო განხრის. ან დავწყებ ხოლმე სახში ვიდეოების გადაღებას, იქნება ეს react ვიდეოები, tier-ლისტები, TikTok რეაქციები და ზოგადი იუთუბერული რაღაცებიც უნდა დავამატოთ არხს. და მოკლედ გაგრძელდება არხი ეს. მოდი ხოლმე ბევრი რა აღარ ვილაპარაკო, დავიძრები, წავალ უკვე berserk-ში ტარდება. ზუსტად არ ვიცი ეს berserk-ის ადარი და უნდა ვიპოვო. და პრინციპში შეგვიძლია დავიძრათ. მოვედი ადგილზე, ეგრევე ვიპოვე მარტივად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი დგას და ელოდება თამაშებს. ერთი თამაში უწევთ პირველ ტურში მონაწილეებს და ანუ ვინ წააგებს გავარდება და შემდეგ უკვე მეოთხე ფინალები, ნახევარ ფინალები და ფინალები იქნება წესით ხვალ. ახლა ვიპოვი ჩემებს და პატარა რაღაცებს მოგიყვებით კიდევ ერთად. მეგობრებო, აი ეს არის ჩვენი თიმი. თიმის სახელი არის Labirinth-ი და რატო არის Labirinth-ი? ჩემი დისკორდის გამო. ხო, მოკლედ დისკორდის სერვერს, აკირას დისკორდის სერვერს ქვია Labirinth-ი, სადაც გავიცანთ პრინციპში ერთმანეთი, სადაც ძალიან ესეთი თბილი community-ა და ყველას ვინც თამაშობთ Valorant-ს და ზოგადად ისეთ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ და გავისნოთ ერთმანეთი, ერთად ვითამაშოთ ხოლმე და ასე შემდეგ. ესენი არიან მოსაგებად მოსულები ახლა, აი ესენი. ხო, აქვე მინდოდა მეთქვა, აკირამ დაიწყო პატარა ბიზნესი, ხო? ო უკეთ ბიზნესზე. საქართველოსში პირველად პატარა ქიქაფების ბიზნესი დაიწყე და ვაკეთებ შეკვეთით და სხვადასხვა რამის დიზაინერებით. ამიტომაც ხო. ხო. ამიტომაც აღწერაში იქნება ლინკი აკირას ქიქაფების პეიჯის. თქვენ უკან რატომ იმალებით ვერ გავიქ საიტს ყავს? საიტს გავწე შემოტრიალდი ბრატ. ნახე ეს მომზადებულია და ტრიალდი დაგვიტრიალდი. ოპა, ოღონდ რეინას არ თამაშობს, ყველას საინტერესო ეგაა, პროსტა ევერეჯი რეინა ლავერია. ყველაზე გადაობა ისაა, რომ ბოლოს ზარზეს რეინა მე ხატა უკან. აი, რას გვეკვლი?
ვინ არის გუნდის ლიდერი? არა, გუნდი კონს ლიდერია, ჩვენ გუნდი. აი IGL-ი როგორ არ ყავთ? ვიღაცა ხომ უნდა იცოს. ლიდერის ფოვაში ეგრე არ არის ჩვენთან. აი ბრატ, კომენტარი. იგებთ დღეს უეჭო. კი, რა თქმა უნდა, ვიგებთ მაგაზე უპირობოდ. იგებთ ხო? აა, რა თქმა უნდა, გეკითხები რა ყოფილია. მოკლედ ძალიან მაგარი შემართებით არიან ხალხი და დაგიბრუნდები ცოტხაში. მე გავა, ვიცი. ნახევარი ტიმი შიგნით იყო, ვერ გაგაცალეთ ნახევარი ტიმი. თამაშობთ დღეს. აა, ეს არის ერთი ჩვენი სტრიმერებიც. სტრიმერებიც. ოპა. საგო. საგო არხის იქნება თქო დაფწერაში. აა, ესე იგი, გითხარი ხოლმე თქვენი preferred map-ები რა არის, რომელ უკებზე გინდათ? ესე იგი, სავაროდოთ 100 ცენტი. ოკეი. ძალიან კარგია. ეგმებს, ნუ ის. ეგმებს არ ვიცი. ასევე აისბოქსი და ნუ ეს ვიდეო მაინც მერე დაიდება უკვე. ასე რომ შეგვიძლია ყველაფერი მოუყვეთ და ერთი იყო ჰევენი. აჰა. ეს სამი ძირითადი. რომელი არ გინდათ? სპოილერი მოიგეს. ნებისმიერი ასეთი არ გინდა, ასეთი არ გინდა, ასპექტი არ გინდა. აფერი მაიუნოა. ერთი რუკა გაიარეთ მაგ. არა, გავლის ყველა გავიარეთ. მაგრამ მაინც უფრო კომფორტულად ვარ იმავერთან, რომელიც დაიქხანიო თამაშო. ოკეი. კაი. ბოლოს გამოსული მოგები არა. აი შენ მოდერატორო, რო გინდო დამოხვედრა ვლოგში. სალამ, ეს არის ჩემი მოდერატორი. შენ ვარხზე ყველა კომენტარს კითხულობს ხოლმე. ყველა კომენტარს. აა, რა შევიდეთ შეგნებ დახოთებულებო რა ხდება, როგორც ვთქვი, თამაშები მიდის. ჩვენებს ჯერ არ უწევთ თამაში, მაგრამ ხოლმე თქვენ ჩავიდეთ. აჰა. შეიძლება რა გინდათ გეუბნები მე აქ მაყურებლების ოთახი არის. უშემატყიურობენ ამ ოთახიდან. უკვე კაიპონდია რა. ჩვენები რომ დაიწყებენ, მე კიდე ჩავგეჩვენე. აი ესეც ფოქსია მაგრამო. აქ არის კომპიუტერები, სადაც ჩვენი მონაწილეები ხდებიან და აქედან მიდის თამაშები. ერთი ოთახი ყოფს აქეთ, მეორე აქეთ. ასე რომ ერთმანეთის არ ესმით. ისე ვართ ბერსერკის წინ, რაც იმას ნიშნავს, მოგიგულებთ. რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ თემი გადავიდა უკვე შემდეგ ეტაპზე. ძალიან დამაჯერებლად მოიგეს გუშინ 13 და რა ხდება აბა სასტავ? მონდომება არის. აი მოტივაცია არის. ძალიან. ბაზარი არა, ეხლა ეგო ბუსტი ქონდათ გუშინ 13-3 ეხლა. ბაზარი არა, კი. ესე აპირებენ მოკლედ, რამოდენიმე წუთში უკვე დაიწყება გახურება და დავიწყებთ თამაში. მე გადავინაცვლებ ქვევით, გუშემატკივრების ოთახში. არჩეულია უკვე ყველაფერი, რუკა აირჩიეს, გადაწყვიტეს, რომელზე ითამაშებენ. ჩვენ კიდე აქეთ შედვართ, გუშემატკივრობთ. ორი ფლეში მაქვს, ორი ფლეში მაქვს. ნაის. გიჟე. კავშურა, სპაი, სპაი. მიუნამოს, პლენტა, პლენტა გამოდო. ვარი ოთახში. გადავიწყებ. არა. და სულა ჩვენი თიმის მეორე თამაში სამწუხაროდ ეს თამაში ვერ მოვიგეთ, მაგრამ მაინც კარგი გამოცდილება იყო პირველი ტურნირისთვის, რაც ჩატარდა თბილისში ასეთი ფორმატით და იმედია მალე რომ ეს ტურნირები ჩატარდება და უფრო დიდი ტურნირები. იქამდე კიდე ჩვენი თიმი მოემზადება, მეც მოემზადები და აუცილებლად შემდეგზე უკვე ვითამაშებთ ეს და მოდი აბა ერთი კიდე ვკითხოთ მოთამაშეებს. რა მოხდა აბა? სამწუხაროდ დავმარცხდით, მაგრამ мотиваცია არ შენერებულა და შემდეგი ტურნირისთვის უფრო მზად ყოფნაში ვიქნები. აი მეც მაგას ვამბობ. მინა შემდეგი ტურნირისთვის გიჟები ვიქნები და შემდეგ ტურნირისთვის პედაგოგი ფინალზე მოვდივარ. ფინალზე მოვდივარ. ხელშევიკრო ხა ეს. ძალიან ხელშემო.
მოკლედ ეს ტურნირი ასე დასრულდა, მეგობრებო. მე კიდევ დაგებრუნდებით გზაში, რაღაცნა მოგიყვეთ, კარგი ამბავიც მაქვს. ეს თო სამ პირველი მაპი დიჯიტალ დომი წადით სახში წინააღმდეგ. ნახოთ ვინც ამ აი ასე მეგობრებო, დაგვაღამდა როგორც ხედავთ. მიუხედავთ იმისა, რომ გუნდი გამოეთიშა ასპარეზობას, გადავწყვიტეთ, რომ დარჩენილი ყავით ბოლომდე, ტურნირის დასრულებამდე და ფინალისტვის გვეყურებინა ადგილზე. მეორე ხალხი დარჩა ბოლომდე და ძალიან გავერთეთ. სხვათაშორის არ მეგონა, რომ ასეთი აქტიური და მხიარული და ესეთი მეგობრული community ეყოლებოდა Valorant-ს. ყველა ერთმანეთს ბალში ყობდა, არავინ არ იყო ერთმანეთის მიმართ რაღაცნაირად მტრულად და ტოქსიკურად განწყობილი. მე მედი ხშირად ჩატარდება, სხვათაშორის ფიქრობ იმაზეც, რომ მე ხوار დაუტრიალდე და ხوار დავიწყო ეს სიტუაცია Valorant-ის ყოველწლიური ჩემპიონატები ხوار დავიწყო საქართველოში. სპონსორებს მოვიძებს ავარაუდოთ მაგისთვის და წელიწადში რამოდენიმე ტურნირს ჩავატარებ ხოლმე, სხვადასხვა კატეგორიის და სხვადასხვა ზომის ტურნირებს, რომლებზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ. ერთადი იდეები და მონახაზი მაქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაფერი გასავლელი არის. production teams მოვხოდავ და მათთან ერთად გავივლი რა და როგორ უნდა გაკეთდეს, ისე რომ ძალიან ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის, მასში მონაწილეობის მიღება საინტერესო იყოს და გარდა ამისა გაკეთებადი იყოს და არ საჭიროებდეს რაღაც ძალიან დიდ ფინანსებს. რაც შეეხება იმ სიახლეებს, კარგ სიახლეებს, ეგ რომ გითხარით, სიახლეები ეხება სპონსორებს. გუშინ ეს ვლოგი დავიწყე ისე, რომ საუბრობდი სპონსორების არარსებობაზე და რამდენად რთულია სპონსორის შეუნა ჩვენ ქვეყანაში, თუ არ ყავს ბევრი გამომწერი. ხო და ამაზე როგორც კი დავიწყე საუბარი, მეორე დღესვე, ანუ დღეს დილით, ორ კომპანიასთან დავიწყე მოლაპარაკება. მათი მხრიდან იყო სხვათაშორის შემოთავაზებები. ერთი არის კლავიატურების მწარმოებელი, საკმაოდ დიდი ბრენდი არის და აწარმოებს ისეთ კლავიატურებს, რომლებსაც მოდიფიკაციას უკეთებენ ძირითადად და custom კლავიატურებად გადააკეთებენ ხოლმე შემდგომ მომხმარებლები. უკვე გამომიგზავნეს მათ ორი მოდელი, ველოდები რამოდენიმე დღეში ჩამოვა საქართველოში. unboxing-ებს გადავიღებ, გავტესტავ და ერთ-ერთ მათგანს, პატარა, რომელიც არის 60%-იანი, გადავაკეთებ ჩემთვის სათამაშო კლავიატურად. სხვათაშორის აკერამიკეთებს Valorant-ის ჩემ პერსონაჟის თემატიკის კიკაფებს და იმ კლავიშებს დავაყენებ ამ კლავიატურაზე, რომ ჩამომივა. ხო და მეორე კიდევ ერთი ძალიან დიდი კომპიუტერის ნაწილების მწარმოებელი ბრენდი არის, რომელთანაც დავიწყე მოლაპარაკება, ასე ვთქვათ, მიწერმოწერა მაქვს. და იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის და გახდებიან ჩემი სპონსორები, გამომიგზავნიან ნაწილებს გასატესტად და ეს ამბავიც მოგვარდება და აღარ დამჭირდება ბევრი წვალება ამ ამბავზე. ეს რა თქმა უნდა ფინანსებსაც გაზრდის არხისას და კიდევ უფრო გავაგრძელებთ განვითარებას. ხო, როგორც გითხარით, უკვე უფრო მეტი ვიდეო დაიდება ხოლმე არხზე, იმიტომ რომ ფორმატი და სფერო იქნება უფრო ფართო ჩვენი არხის. აღარ იქნება მარტო კომპიუტერების აწყობების და ტექნიკური ვიდეოები, იქნება უფრო იუთუბერული ვიდეოებიც და კიდე რა მინდოდას, მე თქვა. ხო, პრინციპში სულ ეს იყო დღეისათვის, ძალიან რომ აღარ გავწელო ეს ვლოგი და აღარ მოგაბეზროთ თავი, დაგემშვიდობებით, აუცილებლად გამოიწერეთ არხი თუ გამოწერილი არ გაქვთ, რომ ვიდეოები არ გამოგჩეთ. დალაიქეთ ვიდეო და ველოდებით თქვენს კომენტარებს. და დროებით.